მე მინდა მოგიყვეთ ჩემი მოსაზრება იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ ვითარდება სტუდენტური თვითმმართველობები საქართველოში და რა როლი უნდა ეკისროს თვითმმართველობებს ზოგადად სტუდენტებისთვის და რა როლს უნდა ატარებდნენ ისინი. ზოგადად რომ ვისაუბროთ რა არის თვითმმართველობა, თვითმმართველობა არის სტუდენტსა და ადმინისტრაცია შორის კავშირის საერთო რაღაც ხაზი. Საიდან სტუდენტი უკავშირდება ადმინისტრაციას და თითქოს მეტად იცავს თავის უფლებებს, იმიტომ რომ სტუდენტური თვითმმართველობა მას ეხმარება. რეალურად თუ შევხედავთ ჩვენი სტუდენტური თვითმმართველობები რაღაც წლამდე, მოდით ესე ვთქვათ, და არ დავმალოთ 2012 წლის არჩევნებამდე, საპარლამენტო არჩევნებამდე, ძალიან ცუდ მდგომარეობაში იყო. ჩვენ კარგად ვიცით, თუ რისი გაკეთება უწევდათ რაღაც აქციებზე გასულ. ერთ სიტყვით, ეს და იმსგავსა რაღაც კომუნისტების დროს თუ კი გავიხსენით რაღაც კომკავშირს, რომელსაც მოუწოდებდნენ აბა ბავშვებო წინ, აბა უკან, და რაღაც ასეთი მარაზმში გადაიზარდა. რეალურად დღეს ახალი მდგომარეობა, თვითმმართველობებს შედარებით გათავისუფლებულნი არიან პოლიტიკური წნეხისგან. სტუდენტურმა თვითმმართველობებმა უნდა იხელთონ ეს დრო და მათ თავიანთ შორისებს, ანუ ერთმანეთთან დაამყარონ კავშირი, რათა შეიქმნეს რაღაცა საერთო გუნდი, რომელიც დაიცავს ამ პოლიტიკური წნეხისგან თითოეულ უნივერსიტეტს და ერთმანეთს დაუდგებია მხარში, თუ კი ასეთი თავდასხმა განხორციელდება მომავალში და მომავალში. ჩვენ თუ გვინდა ესეთი თვითმმართველობა, რომელიც დღეს გვაქვს და საქართველოში ამათ შეგვიძლია ვთქვათ, რომ არ იმუშავა, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ჯერ დრო კიდევ აქვთ მათ, რომ თავი გამოავლინონ. ანუ მოდით ესე ვთქვათ, სტუდენტური თვითმმართველობა თავისი მოწყობით, თავისი წესდებით არ არის დამოუკიდებელი ერთეული. ის არის დამოკიდებული ფინანსებით ადმინისტრაციაზე, ის არის დამოკიდებული რაღაც პრობლემებს. და ეს ყველაფერი ჩვენ კარგად დავინახეთ. იმისთვის, რომ ეს არ იყოს დამოკიდებული რაღაც მოვლენებზე, რაღაც სხვა რანგში, სხვა წესდებაში, სხვა მოწყობაში და სხვა მიმართულებით უნდა დავიწყოთ ამაზე მუშაობა. თუ კი ეს რა თქმა უნდა სულ სტუდენტებს, თუ კი მათ ინტერესში დღეს ეს არ არის, კი ბატონო, ეს მათი გადასაწყვეტია, მაგრამ მათთვის მომავალი თაობისთვის აუცილებელი სეგმენტი იქნება სტუდენტური თვითმმართველობის განვითარება. რაც შეეხება მოსაზრებას, რომ სტუდენტური თვითმმართველობა იმართებოდეს არა არჩეული დელეგატებით, არამედ კლუბების დონეზე, ეს არის საინტერესო, მეტად საინტერესო, ვიდრე არჩევითობა. რეალურად ჩვენ მივიღეთ სურათი. ერთ დღეს, როდესაც არჩევნები ინიშნება, ნუ საქართველოში ეს იმუშავა ამ ყოველ შემთხვევაში, ერთ დღეს, როდესაც არჩევნები ინიშნება, სტუდენტური თვითმმართველობების დელეგატები თავის ბეკგრაუნდით, თავისი ასე ვთქვათ მეტად ცნობადობით ახერხებდნენ მოხვედრას თვითმმართველობებში. მათ არ ჰქონდათ რეალური მიზანი, მათ არ ჰქონდათ მოსაზრებები თუ როგორ ანაირად უნდა განვითარებული იყო. უბრალოდ მოდი ვიტყვი, ესე იყო კაი პონტი თვითმმართველობაში ყოფნა და ამ რაღაც კაი პონტში თითქოს რაღაცა ბევრი ხშირად მსმენია, რომ სტუდენტები აი სივში ჩავწერთ და ისე უფრო წარმატებულები ვიქნებით. და ამ ყველაფერმა იქამდე მიგვიყვანა ჩვენ, უფრო სწორედ სტუდენტური თვითმმართველობები, რომ ეს გახდა უმაქნის ერთ-ერთი რაღაც ორგანო, რომლის ფაქტობრივად არაფერი დიდი ფუნქციები არ გააჩნია. კლუბები, რომლებიც ახორციელებენ უნივერსიტეტებში რაღაც აქტივობებს, რომლებსაც უკავშირდება რაღაც სერიოზული საქმეები, საინტერესო იქნება მათ მიერ შექმნილი თვითმმართველობა. რეალურად დღეს ესე ვითარდება. კლუბები არის ერთ-ერთი ძალა, რომელიც იმ შემთხვევაში, თუ კი თვითმმართველობებმა ვერ იმუშავა ჩვენს ქვეყანაში, კლუბები იქნება ალტერნატივა, რომელიც შეიძლება კარგად გამოვიყენოთ. ეს ალტერნატივა იმდენად კარგია, რადგან იქ თვითონ კლუბში არის მოტივირებული ადამიანები, რომ რაღაც შეცვალონ რაღაც უკეთესობის მხრივ.